დრო გავიდა, მესამე რაუნდი იწყება. ამჯერად ძებნას ეზოდან დავიწყებ. გავმყევით. მან ისევ ეს ფორმები ჩაიცვა. როგორ ფიქრობ, ეს ნორმალური შენიღბაა? ასეთი ჩაცმულობით მხოლოდ ზოოპარკში შეგიძლია დაიმალო. საკმარისია, მოიხსენი ეს ნიღაბი. მე მგონა გიგანტური გორილი შეგეშინდებოდა. რა სისულელეა, ესეთი გორილები არ გვყავს. ნათელია, რომ ეს შენ იქნებოდი. ბა, რა მაგარი გასაბერი იუნიქორნია? სამწუხაროდ აუზიც არიელია, თორემ გავცურავდი. მაშ ასე, ეზო შევამოწმე, ეხლა კი სახლს შევამოწმებ. აა, გამოგიჭირე. აი, ეს მესმის. როგორ წამოვეგე? როგორც ჩანს, ალისა ისევ ისე დაიმალა, რომ გარემოს შეერწყა. ოი, ეს რა იყო? ხო არ შეგაშინე? ჩატას და გული გამისკდებოდა, ეს აღარ გააკეთო. შენი სახე უნდა გენახა. შენ სახესაც ვნახავთ, როდესაც კიდევ ერთ ჯარიმას მოგცემ. დრო ამოიწურა, რაუნდი დასრულდა, ჯარიმას ვერ მომცემ. რა, უკვე? ანუ მხოლოდ რომ მე ვიპოვე? საინტერესოა ლუნა სად იმალება? ვინმე დამეხმარეთ, ფეხზე ვეღარ ვდგები, იუნიქორნი ძალიან მძიმეა.